ხოთ მართალეთ ქვეხარ პასუხისმგებელი პირი ქალბატონ პასუხისმგებელი ვარ მაგრამ იმის თქმა თუ რატომ არ მაქვს ამისი უფლება ამ უფლების ერთ-ერთი და მახასიათებელი არის რომ უფლება არ მაქვს რომ კერძო საკითხებზე ვილაპარაკო მე არ ვიცი სხვა რას ამბობს მე ვიცი რა არის ჩემი პასუხისგებლობა და მე ვიცი რომ ამ ყველაფერზე ახსნა განმარტების მიცემის უფლება არ გამაჩნია და შეგიძლიათ მომკლათ არ